ჩვენი ახალი პროექტი არის. არა. აი ეს Subaru Forester 2021 წლიანი. Action. ვიცადე მოგესალმებით მეგობრებო, ეხლა ვაგრძელეთ უკვე Subaru-ზე მუშაობას და უნდა შემოვაგდოთ რობოტზე და უკვე დავიწყოთ გამოჭიმვები რა. დაახლოებით 2 კვირა ესე დგას კრილოს ველოდებით კიდევ და მოკლედ ვერ დავიწყეთ ამაზე მუშაობა და თან მანამდე სხვა მანქანა ყავდა რობოტი შეგდებული. მოკლედ ეხლა არ ვიცი შეიძლება აკუმულატორი მკვდარი არის თუ გაგუშვებს. დავებით გავა. და ხოქრა კაია. მოდი, შემოსული ხარ. აჰა. ვიდი? ეგ არის. ავიყვანეთ უკვე, ეხლა დავიწყეთ დაბმას. მოკლედ ეს ხელსაწყოები მაგრად გვეხმარება რა, ძალიან დიდ დროს გიზოგავს, ჩვენი დაზოგილი დრო კიდე რა ვიცი. ყველას დაზოგილი დრო გამოდის რა. კაი. ეხლა უკვე დავიწყოთ გამოსუფთავება ბამპერის. ვა, პეჩენია გაიჩიტეს. ყრუასანიც. ინდა? რა შვები? არა, ის ჭამე ბოლომდე.
ეხლა გვინდა ეს მინა რომ მოხსნათ, რავი გამოჭიმისას, რავი არ დაიგზავროს ან გადაყდეს და საკანცელერიო დანით ესე ჩავაჭრით. A few minutes later. ძალიან ცოტაა დაგვრჩა, 1.5 საათია ვეჩალიჩები. ეხლა უკვე გადავდივართ გამოჭიმოზე. უწყობილი გვაქვს ეს. ეხლა უკვე რაღაც დონეზე გამოვწიეთ, აი აქ, სადაც ძირითადი დარტყმა იყო, აი ეს იყო აი ამაზე მიდებული ლანჟერონზე. უკვე აქ აი ერთი მუშტიეტივა, ანუ გამოწეული, ეხლა აქაც ჩავაბავთ და ამასაც გამოვხიჩით. ეხლა უკვე რაღაც დონეზე გამოვწიეთ და აი ეს ნაწილი კიდე გვინდა რომ გამოვწიოთ, აი შიგნით ნაკეცი აქვს, შიდა არკას, აი აქ. ეს კიდე რომ გამოიჭიმოს, მოკლედ აი ესეთი დამჭირით, რომელიც ორი მხრიდან ქაჩავს, ასე მომჭირთ. ეხლა უკვე ეს რაც გამოვწიეთ ზოგადი ფორმა და ეხლა გვინდა რომ აი ეს ზაზორი დავაპატარავოთ აქ რკინის ლისტებს მივასვარკეთ და ანუ ამ ნაწილსაც წამოვლებთ ესე რომ გამოვწიოთ ესე რომ უკვე შემცირდეს აქ ზაზორი რა. რომ მე უკვე ახალი კრილოს მორგებისას რომ რამეში არ შეგვიშალოს ხელი რა.
რაღაც დონეზე უკვე გამოწიეთ, მოდი ვაჩვენოთ. გამოდინარე იქიდან რომ ეს კრილო ეს გადაწელილი არის, რაღაც დონეზე აქეთკენ წამოვიღეთ. შიგნით რაც შეეხება აქ უკვე რეზინა ედება დაკებისას ჩვეულებრივად, მაგრამ ეს ზაზორი მაინც დიდი არის. ეხლა მოკლედ რას ვაპირებთ რა, ეხლა კრილო რო კონდეს კიდე სხვანაირად განსაზღვრავთ, მაგრამ რო არ ვიცი იმ კრილოს ზომა რამხელა არის პირობითად აქამდე გამოგვატანელი, ესე გამოგვატანელი თუ როგორ გამოგვატანელი, მე გრო არ ვიცი, მოკლედ აქედან გამოდიან, ეხლა ამას თავს დავანებებ. და უკვე უნდა გადავიდეთ, აი ეს უკანა პანელი არის ესე, ამოგლეჯილი, აქ ჩავაბავ ზაჟიმს და ასე გამოვჭიმოთ, რომ გავასწოროთ ეს უკანა პანელი. მაგრამ ჯერ გერმეტიკი არის აქ უშლის ზაჟიმის მორგებას და ამას ჩავაჭრი. და გავუკეთებ ზაჟიმს. ეხლა უკვე დღეისთვის მეც აღარაფერს არ მოვყიდებ ხელს, ერთადერთი გვინდა ეხლა მართლა კრილო რო რეალურად გავიგოთ სად უნდა გადავჭრათ როგორანაირად და მოკლედ კრილოზე კიდე კრილოს რაც შეეხება ავიცი ერთი 10 დღეა ველოდები ტიპს ყოველდღე ურეკავ, დღეს ხვალ მეუბნება და არ ვიცი შეიძლება მაგანაც რა BMW-ს ფარავით შეიძლება გადავვალდოს მაგანაც და უკვე მაგის იმედი აღარ მაქვს. ამიტომ თუ ერთ-ორ დღეში არ გამოჩნდა ეს ტიპი და რა თქმა უნდა თავის კრილოთი მე უკვე სხვასთან დავიწყებ ძებნას რა. მოკლედ სარობოტე რაც იყო დღეს მეც აღარაფერს არ მოვკიდებ ხელს და უკვე ხვალ უკვე გავაგზავნებთ სხვა დანარჩენ დეტალებზე მუშაობას.